მითხარი, რა საქმიანობს ორთოდონტი? ორთოდონტია დღეს არის ყველაზე პოპულარული დარგი სტომატოლოგიაში. სტომატოლოგიური ფაკულტეტის სტუდენტების თითქმის 60-70% ირჩევს ორთოდონტობას. ბრეკეტები აფუჭებენ სახის რკალს, ზოგადად ვიზუალს. ოლგა, ეგ ცოტა რთული და კომპლექსური შეკითხვაა. ყველამ უნდა გაისწოროს. ქალები უფრო მიდრეკილი ვართ. არასწორმა თანკმელობამ შეიძლება ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნას პაციენტის მთლიანობაში ჯანმრთელობას. ბრუქსიზმზეც შეგვიძლია ალბათ ვისაუბროთ. რბილი ქსოვილების კარკასი არის ჩვენი ჩონჩხი. მაშინ მიუინგი რა არის? ყველაზე ნაკლები მნიშვნელობა მიაქციეთ ფასს, კბილების ამოღებით. ყველა დანარჩენ კბილს უფრო მეტი სარგებელია ედგება, ვიდრე ამისი შენარჩუნებით. ინოვაციებს რა სიახლეებს ელოდები შენ მომავალი 10 წლის მანძილზე? ცოტა რთული კითხვა. არა. მაგრამ როგორ ფიქრობ, რა შეიცვლება? ანუ ექიმი აღარ იქნება საჭირო. ექიმი საბედნიეროდ ფიქრობ, რომ ექიმი ყოველთვის იქნება საჭირო.